Pilam ștobisa sakartvelo dges 4 octombrie uqurebt kuriers 8 saatze. Dilis 11 saatze ganaakhlebs sakonstitutsio sasamartlo prezidentis impeachmentis taobaze sxdomas. Konstitutsiuri tsardgineba zepiri mosmanit gushin titkmis 7 saati gagdzelda. Sxdomis dasrulobis shemdeg gaqta shepasebebi. Orive mkhare atsxadebs rom mozinaagmdegis mier protsese tsamoqenebuli argumentebi ara damajerebeli iqo. Darguia tu ara Salome Zurabishulma konstitutsia 9 mosamartlesgan shemdgarma kolegiam sakutari daskuna parlamentis tserilobits ganatsxadi sasamartloshi shesulidan 1 tveshi anu 14 oktobrambe unda gadaugzaunos. Sakartvelos prezidents konstitutsia ar daurgvevia, is rasats chven vismend aris, nu aris ra gitkhat, chemtvis es aris mimartuli mkholod da mkholod iketken, rom sakartvelos prezidenti ubralot izolirebuli iqos nebismieri formit kveqnis tsarmomadgenlobisgan, imdenad ar aris sakmeshi faktobrivi garemoebebi, imedi mkonda rom moitanden mains rames, magram es qualaferi rats gvesmis aris ase vtkat martveli umravlesobis akhmebi rogor aghikvamen isini ase vtkat ragat svadasva chanatsareb სურვილი, რომ პრეზიდენტმა ვერ შეძლოს თავის უფლებამოსილებების განხორციელება. შეუძლებელია იყო მართალი, შენ ვიზიც კონდეს ლეგიტიმაცია, კონდეს პასუხები და არ დაესწრო სასამართლო განხილვას, ხომ? Ეს როგორ ჩანს ნიშნავს იმას, რომ ქალბატონმა ზურაბიშვილმა მიზანმიმართულად აარიდა თავი იმას, რომ უხერხო მდგომარეობაში არ ჩავარდნილიყო. Მის წარმომადგენლებს ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ სამართლებრივი არგუმენტაციით აეხსნათ. Თუმცა იმდენად სუსტია მათი პოზიცია, რომ ამას ვერ დავარქვათ ჩვენ არგუმენტაციას. ისინი ერთმანეთისგან ვერ მიჯნავენ სტატუსს და უფლებამოსილებას. Impeachmentis mimdinare procedurasdan dakavshirebit shepasebebi gaqetsda Tbilisit. Opozitsia kvlav amtkitsebs, rom martveli gundis kmedeba pirdapir ezinaagmdegeba kveqnis eurointegratsiis gegmas. Kartvel otsnebashi ki amboben, rom Salome Zurabishulma konstitutsia gamiznula daarguia da amas reagireba autsileblat moqveboda. Prezidentis impeachmenti ari protsesi, romelis tsamoiqo kartvelma otsnebam tsinastar gatsxedebuli damartsxebis moludinit, imito rom mat itsian, rom es protsesi iqo mimartuli da aris mimartuli mkholod eurointegratsiis protsesis tsinaagmdeg, aris antidasalori ritorikis gasadzlierva da mas araferi saerto ar aqs samartlebro sakitxebt. Praktikulad sadaots ar aris is garemoeba, rom prezidents dargveuli aqs საქართველოს კონსტიტუციის ის ნორმები, რომელიც ავალდებულებს მას, რომ საგარეო პოლიტიკური მიმართულების წარმომადგენლობის განხორციელება კონდეს შეთანხმებული და ეს არ იყოს დამოუკიდებელი და იმპროვიზაციების საგანი. Პრეზიდენტს ევალებოდა, პრეზიდენტი კარგათაც ცნობიერებდა მის მოვალეობას, ამიტომაც მიმართა მოთხოვნით, რომ მას მთავრობას ნება დაერთო კონკრეტულ აქტივობაზე, მიიღო უარი და ამის შემდეგ გადაწყვიტა, რომ არა შეთანხმებით, არამედ დამოუკიდებლად კონსტიტუციის დანაწესის საწინააღმდეგოდ განახორციელებინა წარმომადგენლობითი უფლებამოსილება. Erdroulad or ministr selodebian dges parlamentshi tavdatsvisa da ekonomikis uzqebata pirveli pirebi deputatebis tsinashe ertmatisgan ganskhovebul formatshi tsarsdgebian. Juanshir Burchuladze tavdatsvisa da ushishroebis komitetis khdomaze reformebis jgupis miitsvevit midis. Mizezi vazianis qopili aerodromis territoriaze akhali samokhalako aeroportis ashenebis gegma. Rats shekheba vitsepremiers Levan Davitashuls is sesiaze ministris saatis formatshi uzqebis mier gatseuli mushaobis angarish tsaradgens da deputatebis shekitvebs upasukhebs. Შეხვედრები ევროკომისრებთან სტრასბურგში სამუშაო ვიზიტის ფარგლებში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ეკონომიკის მართლმსაჯულების კრიზისების მართვის დემოგრაფიისა და დემოკრატიის ასევე ვაჭრობის საკითხებში ევროკომისრებს შეხვდა. Საუბრის მთავარი თემა საქართველოს მიერ ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების მიმდინარეობა და მიღწეული შედეგები იყო. ითქვა, თუ რა მნიშვნელობა აქვს ქვეყნის მომავლისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. განიხილეს საკანონმდებლო და ინსტიტუციურ დონეზე გადადგმული კონკრეტული ნაბიჯები. Gatmenti samushaobis dasaqebat gamodarebas elodebian Guriashi. Zlieri tsumebis shedegat Ozurgetis, Shohataurisa da Lanchkhutis munitsipalitetebshi daitpora mosakhleobis satskhorobeli sakhlebi daziyanda gzebi. Adidebulma mdinarem soplebshi Khoretsa da Kvemo Mamatshi droebiti khidebi tsaiqoris gamots 150-amde ojakhi gare samqaros moqveteli aghmochnda. Adgelze mushaobs spetsialuri komissia.
დადიდებულია მდინარე სუფსა, დატბორილია მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, ასევე 8 სექტემბრის შედეგად დროებით აღდგენილი ხიდი, რომელიც იყო სოფელ ხორეთთან დაკავშირებული, არის წაღებული და დაახლოებით 120 ოჯახი ყავს მოწყვეტილი, ასევე ქვემო მამათის მოსახლეობა, სადაც დროებით ასევე აღდგენილი იყო დროებითაც სოფელ ხიდი, ასევე წაღებულია და აქაც მოსახლეობა არის მოწყვეტილი. Მობილიზებულია ყველა სამსახური, ასევე შექმნილია სტიქიის კომისია, მობილიზებას უკეთებს შესაბამის ტექნიკას, რომელიც ამინდის გამოსვლისთანავე დაიწყებს მუშაობას. Dilidan განახლდა გაწმენდის სამშობი აჭარაში, ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში, მდინარე ყორულის წყალი კალაპოტიდან გადმოვიდა, დაიტბორა კოტეჯები და საცხოვრებელი სახლების ნაწილი, დაზიანდა ინფრასტრუქტურა. სტრიქის დროს კოტეჯებში არავინ იმყოფებოდა, ამ ეტაპზე უკვე აღდგენილია სოფლებთან მისასვლელი გზა, მოსახლეობის ნაწილს მიეწოდება წყალიც. Frangului compania Veolia Grupis, centralului de აღმოსავლეთ Europei, აღმასრულებელ ვიცე-პრეზიდენტ, შეხვდა აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს. Საუბრის მთავარი თემა აჭარაში საინვესტიციო პროექტების განხორციელების პერსპექტივები და თანამშრომლობის შესაძლებლობები იყო. Კომპანია Veolia Grupi ენერგეტიკის, ნარჩენებისა და წყლის მართვის სფეროში მსოფლიოში არაერთ ქვეყანაში წარმატებით მოღვაწეობს. Sastavul წლის დაწყება სხვადასხვა ღონისძიებით აღინიშნა თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიაში. Აკადემიაში წელს პირველ კურსელები ახალი წესით ჩატარებული შემოქმედებითი კონკურსის შედეგად ჩაირიცხნენ. Მიმდინარე წელს სამხატვრო აკადემიაში ჩაბარების სურვილი 854 აბიტურიენტმა გამოთქვა, რაც ბოლო წლების ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. Საბოლოოდ აკადემიაში 309 ახალგაზრდა ჩაირიცხა. Სასწავლებელში გამართულ ღონისძიებებს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი დაესწრო. Universitatea ძალიან დიდ ტრადიციებზე დგას და რაც თავი ამ ტრადიციების შესაბამისი ამბიციები და სამომავლო მიზნები აქვს. 309 სტუდენტი ჩაირიცხა სამხატვრო აკადემიაში. Წელს მივიღეთ პირველად 20 არქიტექტორი, რესტავრატორი მომავალი და ასევე კულტურულ ფასეულობათა, მათ შორის ფერწერული კილოების, კედლის მხატვრობის 20 მომავალი რესტავრატორი. Ეს გაუგონარი ციფრებია იმასთან შედარებით, რაც იყო მანამდე. Ჩვენ გავაკეთეთ ორი თანამედროვე ხელოვნების ფესტივალის შოუ. Ეს იყო არტისტერიუმი და ფესტინოვა, ასევე მოქანდაკეების გამოფენა და გერმანელი სტუდენტების გამოფენა. Ანუ სტუდენტები ნახავენ იმას, რასაც აკეთებს დღევანდელი ახალგაზრდები არამარტო საქართველოში, არამედ საზღვარგარეთ. Ასე იყო დღეს კურიერის პირველი გამოშვება, მე 9-ზე ისევ დაგიბრუნდებით.